მოგესალმებით მეგობრებო, გაგაცნობთ თუ როგორ უნდა ვთარგმნოთ ქართულად სუბტიტრების საშუალებით YouTube-ის პორტალზე მოცემული ვიდეოებიდან ინფორმაცია. ამ მიზნით შევიდეთ ერთ-ერთ ბრაუზერში, YouTube-ზე მოვძებნოთ ერთ-ერთი ფილმი. ახლა ყურადღება გავამახვილოთ მარჯვნივ ჩანართზე, რომელსაც ეწოდება პარამეტრები. დავაწკაპუნოთ მასზე. გაიშლება პარამეტრების დაფა. ახლა ყურადღება მიაქციეთ მესამე ჩანართს და აწკაპუნეთ მასზე. შემდეგ კი ყველაზე დაბლა არსებული ჩანართი, რომელიც გეუბნევათ გადათარგმნის საშუალება გეძლევათო, მასზე დავაწკაპუნოთ. ახლა მოვძებნოთ ჩვენთვის მისაღები ენა, კონკრეტულად ქართული ენა, დავაწკაპუნოთ მასზე და ჩვენი ფილმიც წარიმართება ქართული სუბტიტრებით. აი ასე. Of the BCE millennium, many peoples inhabit the lands of modern-day Iran. გმადლობთ ყურადღებისათვის.